ადამ უბაშურმა უღმერთოდ იცინის ღმერთი რა გალაპარაკებს თურმე გაჩერდი იყავი შენთვის უსმენ რასაც გეთქვის გაზეთი რადიო ჭორი რა გალაპარაკებს თურმე გამორთე ტელევიზორი და კასეტა ფილმები ზეპირი ფრაზები კრისილი პიუზოს კორსეზე რემბო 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 ვისა ჩავაცვი იმან გამხადა იმან გამხადა იმან გამხადა Radio Smart Money Jobs საუზმობ ათასი ჯორი მზადდება მხოლოდ შენთვის სკანდალი თულავს თორი რა გალაპარაკებს გამორთე ტელევიზორი და კასეტა ფილმები ზეპირი ფრაზები კრისილი პიუზოს კორსეზე რემბო Хорошая, чача. Хорошая. Хлебная. Чувствую хлебную. Это виноградская. О, хорошо. Я обещаю. Predatory.